Vakeshi mdebarets minda Andrea pirlo tsotebuli sakhelobis tsazris khvlobsakhori dekanozis Saba Chikaidze dgomshidobisa mamsaba. Ivanovitsis dagulotset. Magagakhrob. Pilotsav dgemondel dges didi tsmindanebis moçameebis 40-ebis tsel moçamsenebva da gelotsav tskhadia da ramdenime sitqit chevekhot sam didi moçameebs da shemdgom ku gadavidit chvens temaze. Rogorc martsmedebuzemze aseve sakharebis ganmrdebis. Logisamobit kidev ertkhel mets gilutsot da me autselvat minda visargebul tkveni atrek me tkveni anonsits nakhis shesavoli da autselvat minda miulutsot chvens kveqanas gushindeli zalyan mishnolovani mogeba imetoro martla rogus arazdrus isi akhlos dgas dghis chveni saphekhurto nagrebi da ukharia srulet sakartvelos es qolopili zalyan istoriul moulenastan rom Guacs, Lendidi și Sazlevul Barovi, Tamașut, Europei Championate, Holderti, Tamași Guașurup, Cunai, Lendidi Dresda, Didi Medimaxrom, Cunai, Bicebi și Sazlevendrom, Icaz Gai Margin, Gairko, Males, Nahur, Finalisti, da, imediat rugau. Da, Uko Gairko, da, Sabrdin, ce-o tot vidram de nimeni dreși. Da, da, Lendidi, Lendidi, nici nu l-au nici trecut de ba. Am dat ce e, hei, hei, da, Olandidi, Moludin, trecut de ba. Ეს არ არის მხოლოდ ფეხბურთი, ეს ჩვენი ქვეყნის გამარჯვება იქნება, ძალიან დიდი დღე იქნება ჩვენთვის. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, დღეს გახლავთ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი დღე, ეს გახლავთ 40 სებასტიელი მოწამის ხსენების დღე, სხვა ჩვენ ქონდა ბედნიერება, როდესაც ზაფხულში ვიყავით მრევლი წასული მუსალოცად კაბადოკიაში. Ksad gaviaret soret ik tbastan sebastis tbastan sadat mohta mati sadat chaaqnes es 40 sebastieli moçame da em gaqinul tbashi da sakmot didi tba es khots chveset mozdili tba aris eseti utsnaur shegzneba iqo ikru ideki da titkos is istorie gitsotskhldeba da titkos gadadikhar im periodchi rotsa es qolaperi mohta Da, მნიშვნელოვანი რა არის და ჩვენთვის განსაკუთრებულად ყურადსაღებია 40 სებასტიანელის სებასტიელის წამებაში რომ ისინი კაბადოკიელები იყვნენ წარმოშობილი და კაბადოკია კიდე მოიხსენებათ რომ ძირითადად ქართველური ტომებით იყო დასახლებული ანუ კაბადოკია ქართველების ისტორიულ სამშობლოდ მოიაზრება ისე როგორც მოიხსენებათ წმინდა ნინო წმინდა გიორგი ვასილი დიდი და კაბადოკიელი ძალიან ბევრი წმინდანი ყავს ჩვენ ხო ქრისტიანობის აკვანი არის კაბადოკი. აქედან არის ვარაუდი, რომ შეიძლება სწორედ ქართული მოდგმისაც ყოფილიყვნენ ეს ჩვენი სებასტიელი მოწამეები და ამდენადაც განსაკუთრებულად შეიყვარა ქართულმა ადამიანმა ისინი და თქვენ იცით, მესტიაში ინახება საოცარი მესტიის უნიკალურ მუზეუმში ინახება საოცარი ხატი, რომელიც რა ვიცი, ალბათ ბევრ ჩვენთაგან სულ ნახავს ჩემზე ყოველთვის ყოველ ნახვაზე წარუსლის დავისტილებას ახდენს ეს ხატი 40 სებასტიელი მოწამისა მე ესე სათითაოდ ვარ დაკვირებული თითოეული მათგანის სახის და აი არ ვიცი აი ვისაც გაქვთ საშუალება და არ დაგეზარება დააკვირდი თითოეული მათგანის სახის რა ხატ წერს როგორი სიყვარულით და როგორი რუდუნებით აქვს გამოხატული თითოეული მათგანის განწყობა შინაგანი აი ეს ღმერთს მინდობილობა სიმშვიდე მოწამეობრივი სული, სიყვარული ღმერთისადმი თავგანწირული და ეს არის რაღაცა სასწაული, ნამდვილად საოცრება არის. მეთვაინებს უნ თითოეულ ჩვენთაგანს და თითოეულ ქართველს და თითოეულ ქრისტიანს მოდი განვაზოგადოთ მოგცეს აი სწორედ ის მოწამეობრივი სული, რომელიც ჰქონდათ აი ამ 40 სებასტიელ მოწამეს, იმიტომ რომ დღეს გვაკლია ჯერ დღეს ძალიან მინდა შევახსენო ჩვენს მაყურებელს, ისინი მეუმრები იყვნენ, მებრძოლები იყვნენ და სწორედ იმის გამო რომ არ მიაგეს პატივი კერპებს, ისინი იქნენ დაჟილნი, იქნენ ჩაყინებული გაყინულ ტბაში, რომელიც უფლის განგებით შუაღამისას გათვა, ის უზარმაზარი ტბა და შემდეგ დილით როდესაც ნახეს წარვალებმა ეს საოცარი სასწაული ეს მათთვის ვაინც არ გამოდგა სასწაული, იმიტომ რომ ესე ხდება ხოლმე როგორც წესი ისტორიულად რო გადავხედოთ და შემდეგ უკვე ამოიყვანეს და სათითაოდ ხმლებით დახუცეს ეს ადამიანები და ვიცით ის საოცარი შემთხვევაც, როდესაც ერთ-ერთმა მათგანმა ვერ გაუძლო იმ საცდურს გვერდზე აბანო ქონდათ გაჩაღებული იქ
ceala tipsa ru gamo ikse da aban unde s-o ermiacse im sa tsqabak zashi garda itsvala da ertetva khedarma romelits itsavda ika urobas ru dainakha is gvirgvini 40 gvirgvini romelits ma tavze adga da is erti gvirgvini romelits misi iqo zetsashi daekida ra da mikhvda ru is gvirgvini elodebuda vigatsas da tviton tsavida tviton chadga da თვითონ თქვა რომ მეც ქრისტიანი ვარო და მნიშვნელოვანია ის რომ ის მიუხედავად იმისა რომ არიყო ნათელღებული არიყო მონათული ის თავის მოწამეობრივი სისხლით მოინათლა ღვთის წინაშე და რა თქმა უნდა წარს გაუფლის წინაშე როგორც მონათული და ნათელღებული საბა ასევე დიდმარხვის პერიოდში ყოველ კვირას თავის მნიშვნელობა აქვს ცხადია ყოველ ეკლესიაში მაგრამ დიდმარხვაში განსაკუთრებულია მსახურებებიც და კვირის მნიშვნელობებიც ჩვენ ახლა კვირას მართლმადიდებლობის ზემს ვიდღეს ასწავლებთ რას ნიშნავს რას გულისხმობს ეს და რა უნდა მოგცეს ჩვენ სარგებელი ამ დღეს ასწავლოთ ჩვენ სულიერ ცხოვრებას იახ ჩვენ შეგვიძლია ესე ზოგადად ვთქვათ რომ მართლმადიდებლობის ზემი ყოველდღიურად არის და ყოველი დიდი საეკლესიო დღეს ასწავლის სწორედ მართლმადიდებლობის ზემია მაგრამ ეკლესია კონკრეტულად გამორჩეულად დააწესა ერთი დღე და სწორედ ეს არის დიდი მარხვის პირველი კვირა რომელსაც დაარქვა მართლმადიდებლობის ზემი და რა მოვლენაა ახლა ეს და რა ხდება რას ნიშნავს ეს შეიძლება ადამიანს გაუჩნდეს ლოგიკური შეკითხვა რომ თუ არა მართლმადიდებლობის ზემი მაგალითად აღდგომას ან შობას ან რაღაც ისეთ ძალიან დიდ მნიშვნელოვან დღესასწაულს და რატომ აინცა და მაინც დიდი მარხვის პირველ კვირას თან რაღაც თუნდაც მარხვა და წესით ეხა საზეიმო განწყობა არა წესით ხო თქვა შინაგანად ადამიანს ხო და რატომ აინცა და მაინც მარ დიდი მარხვის პირველი კვირას აი ესე ეს დღესასწაული უკავშირდება ძალიან კონკრეტულ რამეს თქვენ მოგეხსენებათ რომ ეკლესიაში სულ 7 მსოფლიო საეკლესიო კრება ჩატარდა და თითოული მათგანი თითოული კრება ეძღვნებოდა სარწმუნოების სიზუსტის დაცვას. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ არ დამახინჯებულიყო, არ შერყნილიყო ქრისტეს სწავლება. მოგეხსენებათ პირველი ერთ-ერთი ესეთი ერესი, რომელიც ძალიან ისე მომაძან მოიკიდა ფეხი ეკლესიაში ეს გახლავთ არიოზის ერესი, რომელსაც შემდგომ უკვე მრავალი და მრავალი სხვადასხვა ერესი მოყვა. და სწორედ პირველი საეკლესიო კრება სწორედ არიოზის ერესის გამო იქნა მოწყობილი. ნიკეაში 325 წელს. და ყოველი კრების მოწვევა კიდევ ერთხელ ამ სხვადასხვა ერესის საწინააღმდეგოდ ხდებოდა, იკრებებოდნენ წმინდა მამები და ხდებოდა დადგენა ზუსტი სწავლების. მეშვიდე მსოფლიო საეკლესიო კრების მოწვევაც მოხდა კონკრეტული მიზანდასახულობით, მისი მიზანი გახლდათ ისეთი ერთ-ერთი უძინვარესი ერესის დაგმობა, როგორიც გახლდათ ხატმებრძოლობის ერესი. ხატმებრძოლობა ეს გახლდათ ერესი, რომელიც საკმაოდ დიდხანს გრძელდებოდა. აი რა ვიცი, მე ესე ვიტყოდი რა, რომ ეს არის შავბნელი პერიოდი ეკლესიის ისტორიაში, როდესაც დაიწყეს მასიურად ხატების და სიწმინდეების განადგურება და დევნა თითქოს და იმ მიზეზით, რომ ეს არის კერპი და არ შეიძლება მისი თაყვანისცემა და სამწუხაროდ უნიკალური ხატები, უნიკალური ჯვრები, უნიკალური საეკლესიო ინვენტარი განადგურდა სწორედ იმ პერიოდში და აქვე ვიტყვით ბარემ რა, რომ ის სწორედ იმ პერიოდს უკავშირდება სხვათაშორის საქართველოში ტიხრული მინანქრის აღორძინების ხანა. მე თვითონ ამ საქმეს ვემსახურებული წლების განმავლობაში და ამიტომ ვიცი ეს კარგად, რომ სწორედ იმ პერიოდში მოხდა ბიზანტიელი ოსტატების გადმოსვლა საქართველოში და ჩვენი ქვეყნის სასიქადულოდ შეგვიძლია ვთქვათ ეს, რომ საქართველო ერთადერთი ქვეყანაა, რომელშიც ხატმებრძოლობის ერეს არ მოუკიდია ფეხი, ანუ არასოდეს არ იდევნებოდა საქართველოში ხატები და სწორედ ამიტომ ბიზანტიელი ოსტატები თავის უნიკალურ ნამუშევრებთან ერთად მოდიოდნენ საქართველოში და სწორედ მათ ჩამოიტანეს ეტიხრული მინანქრის ტექნოლოგია საქართველოში და შემდეგ უკვე საქართველოს იმდენად კარგად შეითვისა ეს ყველაფერი, რომ გახდნენ მოწინავენ და ისეთი უნიკალური ნიმუშები შეიქმნა, რომლის კულმინაციაც იყო უკვე ხახულის ცნობილი კარედი, რომელიც დავით შემკული არის უამრავი ტიხრული მინანქრის მინიატურით. და იდევნებოდა ეს ხატები. იდევნებოდა და სწორედ აი ამ დროს, აი ამ პერიოდში მოხდა უკვე, როდესაც უკვე ძალიან ისეთ მასშტაბებს მიაღწია, ხო გეუბნებით, აი უნიკალური ხატები ნადგურდებოდა სწორედ ეს პერიოდია სხვათა შორის
მოგვიანებით, როდესაც ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატსაც სტევნიდენ და ისტორიის მხედარი რომ მიდის და რომ აძგერებს მას ლუყაში როგორც რაღაცა უბრალოდ ნახატს და მოხდება ის სასწაული რომ სისხლი გადმოვიდა ნახა მიხვდება რომ ეხა როგორ შეიძლება რომ ეხა ქაღალდიდან და ნახატიდან და ხიდან რო გადმოდიოდეს ხო სისხლი და მიხვდება რომ ნამდვილად ცოცხალია და ჩვენ ეს ყველაფერი დღეს სამწუხარ საბედნიეროდ რა თქმა უნდა ძალიან კარგად ვიცით და ამიტომ და მუხტად ადგინა მოკლედ რომ ნახეთ როგორი დღესასწაული დაწესდა და მე როგორც ვიცი ეს დღესასწაული პირველად მოხდა პირველად იქნა ნაზეიმები მე-9 საუკუნეში მე-9 საუკუნის შუა წლებში დაახლოებით როდესაც დაწესდა რომ დიდი მარხვის პირველ კვირას ხდებოდა ყოველი ერესის ყოველი წვალებლობის შეჩვენება ხდებოდა ჩამონათვალი ამ ყოველფრისა პირველ კვირას და აჩვენებდნენ სათავოდ ყველა ერეს რომ დაეზუსტებინათ და დაემტკიცებინათ რომ ჭეშმარიტება არის სწორედ მართლმადიდებლური საწმება მართლმადიდებლური მწამსი სწორედ ის მწამსი რომელიც პირველ და მეორე მსოფლიო ეკლესიის უკრებებზე შეიმუშავეს წმინდა მამებმა და დადგენილია და დღემდე მოყვება ეს ყოველფერი და რა თქმა უნდა მართლმადიდებლობა მუდამ უნდა ზეიმობდეს და მუდამ მე მომიტოვეთ ბუდის გიხდით რა იმიტომ რომ ცოტა ჩქარო რომ მინდა რომ ყველაფერი ერთად მოვასწრო რა და ხოდა სახარებაც უნდა მოვასწრო ეს სიტყვა და ამიტომ იმიტომ რომ თითოეული თემა იმდენად მნიშვნელოვანია რომ თითოეული თემა რაღაც დროს მოითხოვს და მოდი ამიტომ გადავიდეთ ახლა ჩვენ დღევანდელ სახარებაზე რომ რაღაცა ცოტა ისიც მოვასწროთ რომელი სახარება იკითხება სახარება რომელიც კვირას იკითხება გახლავთ იოანესაგან იოანე ღვთისმეტყველის სახარება იკითხება ეს არის პირველი თავის ბოლო მუხლები 53-დან იწყება 51-ის ჩათვლით და რა არის მოთხრობილი? მოთხრობილი არის ეს ის პერიოდია, როდესაც უფალი იწყებს თავისი მოციქულების გამორჩევას. იოანე ნათლისმცემელი ეტყვის თავის მოციქულებს, იოანე ნათლისმცემლის მოციქულები იყვნენ, მინდა გითხრათ, პეტრე და ანდრია და ასევე იაკობი და იოანე ზებედეშვილები. და როგორც კი იოანე ნათლისმცემელი ეტყვის მათ რომ ეხატარიგი უფლისა რომელმაც აღიხვნეს ცოდონის უფლისანი აი სწორედ იქიდან მიყვებიან მაშინვე მიყვებიან მას ანდრია პირველ წოდებული უპირველეს ყოვლისა და იოანე შემდეგ ისინი თავიანთ ძმებს დაუძახებენ და ნუ ხდებიან ისინიც მისი მოწაფეები და უცნაური რა არის ცითა იმ ეს უ მაინტერესებს ხო აი ძალიან საინტერესო მოვლენა აი რო გადავიშოთ იმ პერიოდში როგორ ხდებოდა მოციქულების გამორჩევა ხო უფლისაგან უფალმა ხო რა თქმა უნდა წინასწარ იცოდა ვინ იყვნენ ის ადამიანები ვინც მას უნდა გამოერჩია მოციქულებად და პეტრე და ანდრია და იოანე მისდევენ უფალს მიყვებიან ისე რომ ხმას არ იღებენ და უფალი შემუბრუნდება მათკენ და რას ეძებ თუ ეუბნება რა ანუ ეხლა დაინახავს უაშკარად მას მიყვებიან რა და რაბიო მიმართავენ რა რომ ხო შენ მოყვებითო რა და ნუ უფალი არ უშლის მათ რომ გაყვნენ და მიყვებიან შემდეგ უცნაური ამეხდება მეორე დღეს მიდის ამ ბეცაიდელები იყვნენ მოციქულები ანდრია და პეტრე და სწორედ მათივე ქალაქიდან იყო მოციქული ფილიპე რომელთანაც მიდის უფალი აი როგორი უცნაურია ხო უფალი მიდის პირდაპირ და ეუბნება გამომყევი მე და ისიც მიყვება ანუ შინაგანად იმდენად მზადყოფნა აქვს ამ ადამიანებს იციან თითქოს რომ სწორედ ეს არის ის ვისთვისაც ისინი მთელი ცხოვრება ემზადებიან და მაშინა მიყვებიან ფილიპესაც ეტყვის რომ გამომყევი და ფილიპეც მიყვება უსიტყვოდ მიყვება ფილიპე იმიტომ რომ ფილიპე შინაგანად მზად არის და ფილიპესთვის აი სწორედ ეს ორი სიტყვა საჭირო რომ გაყვეს მას გამომყევი მე და შემდეგ ფილიპე მიდის უკვე ნათანაელთან ეს რა საინტერესო ეპიზოდი არის ძალიან აი მსახარებაში რა. ნათანაელი ფილიპეს მეგობარი იყო და როგორ ჩანს ახლა ჩვენ უნდა ვივარაუდოთ რომ ფილიპესა და ნათანაელს ხშირად ჰქონდათ ნასაუბრები ამ თემაზე, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ ეს შინაგანი მოლოდინი მესიისა. ანუ ესენი სწორედ ის ადამიანები იყვნენ, ის მცირე რიცხოვანი ადამიანები, რომელთაც სწორი მოლოდინი ჰქონდათ შენარჩუნებული მესიისა. ანუ ისინი არ ელოდნენ ფიზიკურ მხსნელს, ისინი არ ელოდნენ რომის იმპერიისაგან განმათავისუფლებელს, არამედ ისინი ელოდებოდნენ სულიერად გამოხსნელ ადამიანს, ხო? სულიერ მესიას. და მიდის ფილიპე ნათანაელთან და ეუბნება, რომ მოსემ და წინასწარმეტყველებმა რომ დაგვიწერეს რჯულში მესიის შესახებ,
dan mai ce mi se trebuie da omul tot aici chiar obiul jurgul a paragia o savara obiul talba ta este gulisva cu texte este cu ai sui povetu e chiar uguri am bove e chiar lasă obiul ne va tărma povet Iesu Nazareveliu tot amudit ai serios ustatu mi se musim da cere o rad Nathanael s-a interesat și a gătit hosos rău Nazareti dam შეიძლება ro rame normaluri iqos imetro kha Nazareti eti patara provincia iqo eti patara miqruebuli adgili saidanats istoriulat bibliurat araferi isedi gansakutrebuli ar moqhtara artserti cinasarmetquli ar qopila Nazaretidan da msgavsi araferi da Nazareti chesadzlebel arsa ketilis ara isana qopa tu შეიძლება Nazareveli iqoso iso visa chven velodebito kho da pasukhia utsnauri ra da mishnolovani zalyan ra da Moveta i hile, modiu, da, șenton nahiot, șenton darts unde bi amași, da, Nathanael îți mihulba. Anu Nathanael arșeci, Nathanael ta interes, da, Nathanael ma, ceansa rișec it hoda sua zale, na lui Sariho, misit cu atragața, eciu anu ba, anu cana isru arta i gira, ara ubra uta i sagat da interes, da, ara uha me uitsiru, uha Nathanael nazareti de narunda i hosta i hla. Șeira ki me ubunevi ma interese, psa imitru meșenim gira. Da, modiți amucobi, de când metum martla da urt smutei, rade. Uți n-au rea mehte, bă, rade, upale, rade, sa ciori, da nu dai, na haos. Nathanael, smisken mumol, si se roat kvauna, ma si s-ar tsuna haos, ol si întoa și hama, s-ar gurt smertva, mers rat kvauna, una haos, kere, da mi si se knile, da hola periți, si magra. Ese, Adamian, ura, de sine, tva ne țar și hodria, hoa, nu spiru li și hodria. Ați Nathanael și hodria, ma s-ar ții și hodria, ma s-o. Șori, da nu dai, na haos, ogund, Da, da, ina haos da, tavis tuis ceaila parakeb, stit ko sogund es tavis tuis ceanala parakeb, esmis Nathanael, sa trogur cean suko im manzilzia, Nathanael, iro esmis mazdarlien karkatrea da. Aha, ce șmarit israeliteli romli satana zakua iara arsu. Mohet anu, ce apasa es adamiani, ra? Ro, es aris ce șmarit israeliteli, geres ramhela complimente iho, ho, ho, ro, ce șmarit israeliteli suuțodum sa adamians, Anu, ხთვის მაძიებელს ნიშნავს, ზოგადად ხთვისკენ სწრაფველს ნიშნავს ისრაელი, აი ნამდვილად ხთვის მაძიებელი ადამიანიო, რომლის სათანა ზაკვა არ არსო, ანუ ესე იგი, როგორ უნდა იცნობდე ადამიანს თავიდან ბოლომდე, ხო, რომ იცოდე, რომ ეხა ეს უზაკველი, გულწრფელი, სუფთა ადამიანია, ხო და კიდევ ერთხელ გულწრფელად ინტერესდება ნათანაელი, რომ ვინა იმის მე, საიდან მიცნობ მეო? Anu, საიდან მაფასები ხა პირველად მხედავდა რა იცი რომ ესეთი უცოდველი ადამიანი ვარ ესეთი სუფთა ვარ ესეთი უზაკველი ვარ იქნებ ვიღაცა ვიგინდარება ხო უფალიც მოკლედ პასუხობს იმიტომ რომ უფალმა იცის რა სჭირდება ამ შემთხვევაში ნათანაელს აი ეს მოკლედ პასუხი რომელიც საკმარისი აღმშდება მისთვის რა იყავრა ლეღსა ქვეშეო პირველ ფილიპეს ხმობამდე ანუ ესეც ეუნება მე ვიცი რომ შენ ფილიპემ დაგიძახა Da, sănăm Filipe da gîdă chiudă, da, îl leu își cușruie cauviu. Ce gîde mașină da gîdă chiudă, da. Atunci când vrei, la când anunțe Nathanaelistul, îți scade iar un misti nartgă, ciule priviu de meni. Aramet cine s-ar metrulie, xoie xai. Video arău istuiz gada ughi, mistuiz eșe mobiluri, da, televizor și arun așa supal, xoie xai. Scade iar un. Birda bir, ești atât de unen, amu vidnen, xo. Echla, xolot Filipe șeiz luet cu aș, xo, plistu este ertat, i-am spus, Filipe de Nathanael, de ertat da brund, nu paltan, xo, dar nu, mistu este cu gasa gebi, xo, raru ari cu aș, ceule brui, adam e ani de aici, xo, cine s-a met colid de obne varo, rabi, șenhar zehutise, șenhar meu pe israelis, vidă pire obne varo. Nahed, cmida mă began marta, în drum, ეს არ არის ისეთი აღიარება, როგორიც აი თქვა, აი სულ ყოფილი და სულ ფასოვანი ღმერთად აღიარება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ მე მოციქულებს ძალიან ბევრი რყევები აქვს თვითონ იმ დროსაც კი, როდესაც უფალი მათ უამრავ სასწაულებს აჩვენებს, მაგრამ ეს უკვე ძალიან დიდი რამე იყო ნათანაელისთვის და უფალი ამბობს, რას ეუბნება უფალი. ლეღვის ქვეშ გიხილეო, გითხარიო და გწამსო ჩემი უდა. Umetesi amaze ihilo, șenu, șen amaze met ihilo, anu, șen tu israd gane, aia sunt țire ragațatski sakmare si gahta, imi stui srom, ce tu israd gerie arebine, șen kide upromet ragațat ihilo, da mi e repo. Rishem de gat supali pasuhop smase, aru, amirid gan ihilet cani gahmulni, aia sari tale mișnoluani moment, ira, ihilet cani gahmulni da, angeluzni uplisani, ahmavalni,
და გარდა მომავალნი წესაზე და კაცისაზე ანუ ამითეუბნება უფალი რომ მე ვარ ის ხიდი რომელიც ჩატეხილი იყო საუკუნეების განმავლობაში კაცობრიობისათვის ზეცასა და ქვეყანას შორის და მე ვარ სწორედ ის ხიდი მე მოვედი მე გამკაცდი და მე ხელახლა უბრუნებ სამყაროს შესაძლებლობას იმისას რომ ღმერთთან შერიგდნენ ანუ შესაძლებელი ხდება უკვე ადამიანსა და ღმერთ შორის შერიგება და კავშირი და სწორედ მე ვიქნები ის გამტარი ის ხიდი რომელზეც ზეცი ანუ სიმბოლურად ამოსუფალი ზეციური ანგელოზები შეძლებენ რომ თქვენამდე მოვიდნენ და აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კვირის საკითხავში და ზოგადად საერთოდ ყოველი სიტყვა და ყოველი ასოარი უაღრესად მნიშვნელოვანი სახარებაში და სწორედ კვირა დღეს ეს სახარება იკითხება რომელიც ალბათ ჩვენთვის ძალიან დასაფიქრებელი იქნება და საგულისხმო რომ თითოეულ ჩვენთაგანშიც ვიპოვოთ და აღმოვაჩინოთ სწორედ ის ნათანაელი და ჩვენც ხომ სწორედ ის ადამიანები ვართ, ვისიც უფალი ეძებს და ელოდება იმას, რომ უფალი ბრძანებს აპოკალიფსში, რომ თითოეული თქვენთაგანის გულის კართან დგავარო, რომ იქნებ რომელიმე თქვენთაგანმა გამიღოს გულიო და შევიდეო მე მასშიო და მე მინდა რომ თითოეული ჩვენთაგანი აღმოჩნდეს სწორედ ის გულისხმიერი ადამიანი, ის წრფელი, უზაკველი ადამიანი, რომელიც მართლაც მთელი არსებით ეძებს ჭეშმარიტებას და რომელისთვისაც ყველაზე ძვირფასი ამ ქვეყანაზე არის ჭეშმარიტება, რომელიც არ უნდა დათმოს არაფრის ფასად არასოდეს. დიდი მადლობა მამა საბა, ასევე მსმენელს შევახსენებ და მაყურებელს, რომ ჩვენთვის ორ მაგათ არის კიდე სასიხარულო მართლმადიდებლობის ზეემი, თავისთავად როგორ დღესასწაული და ასევე როცა ჩვენ გადმოგვეცა ტომოსი, ეს იქ ჩვენი ავტოკეფალიის, მისი უწმინდეს ძალის ძალისხმევა, სწორედ მაშინ დაემთხვა მართლმადიდებლობის ზეემი კონსტანტინოპოლში. სიმბოლური იყო ეს და ასე რომ ძალიან სასიხარულო ზეემა ჭეშმარიტება მაშინ. ნამდვილად ესე იყო და მადლობა სტუმრობისთვის, საუბრისთვის, შევახსენებ მე ჩვენს მაყურებელს, გვესაუბრებოდა ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი საბა ჭიკაიძე.